Nu mă gled, mă vedi. Kirçi. Kirçi sofistan mă vedi. Ikedan gaomdinare ro. Erti ჩვენი მეგობარი ქართველი კაცი თავის როზე ამ სექტანტებმა შეცდომაში შეიყვანეს იმის გამო რომ ქართულ შეიარაღებულ ძალებში გადავადება გაეკეთებია, გადაახდებიეს 20 ლარი, არიდებიეს ასე რომ ვთქვა, სამხედრო სავალდებულო სამსახური. Შემდეგ ეს ადამიანი არ იყო აქეთკენ, როცა დაუფიქსდა, რაც გააკეთა, მიხვდა რომ ეს არის სამარცხვინო რამე, ეს არის საკუთარი რელიგიის უარყოფა და ეს არის კაბალა. Მოვიდა იმისთვის, რომ აი ეს მაგათი ნათლობის მოწმობა უკან მიუბრუნოს და მოინანიოს ყველაფერი. შეუცდომელი ადამიანი არავინ არა ცხოვრებაში, ყველა შეგვიძლია, რაღაცა შეიძლება რაღაცაში შევცდეთ. დათოსაც მოვიდა ახალგაზრდობაში აი ეს ელემენტარული შეცდომა, რომელსაც აღიარებს, ერის მიმართ, ღმერთის მიმართ ან ყველაფერს ინანებს და მოვედი თქ იმისთვის, რომ ეს დაუბრუნოს დარჩის თვითონ. ეს აქტი, ეს არის სანამ რამე სიტყოდეს თვითონ დაზარალებული, შეიძლება ასე ერია დაზარალებული. ეს არის პროტესტანტული ეკლესიის რელიგიური თავისუფლების და კიდე რა ქვია მაგას, ეპისკოპოს, ესე ფიქტიური სასულიერო პირობის აქტი. და ჩვენ მოვედით დღეს ახლა ამ ფიქტიური ეპისკოპოსის აქტით მის უწმინდესობა ჯაპარიძესთან, რომ მივაგოთ პატივი. ეს არ არის შეულებრივი რაღაცა, უნდა რცხვენოდეს ამ ქვეყანაში იმ ხალხს, ვინც უშიშროების სამსახურებში ზის და ანტიკონსტიტუციური პირდაპირ თვითგამომთხრელი საქმიანობას აწარმოებს ეს დანაშაულებრივი ორგანიზაცია. ძმაო, სიტყვა შენზია, სულიერო. მადლობა მეგობრებს, ამ შეხვედრისთვის მოგესალმებით, ეგარტა დავით სილაგაძე. Ირადაც მე ჩემი ნამუსიდან ადამიანობიდან გამოსახედან ჩემს პირადულში როგორც ზის და სამომდის აკამდეც მოდივარ უკვე 21 წელს ბიჭიwał. რასაც უყურებ ჩემი ცხოვრები და ჩემი მონაკვეთები, რასმე გავიარე ეს მონაკვეთი და ეს ფარატინა ფურცელის ამავდროულად ეს ბეჭედ დარწმულიც უძდესი რამ არის ჩემთვის, მინუსი არის და ეს შემთხვევაში დიდ დაშავლეს და მე რა მინდა ხალხო ამას დავამატო კიდევ. გასულ წელს 1 წელს ზუსტად 1 წელს თავზე ოქტომბრის თვეში მომივიდა საზოგადოებით ვიყავი ემიგრაციაში, როცა დაბრუნდი სახელმწიფოში, სახლში, ოჯახში. მომივიდა SMS-ი, ტელეფონები, ტელეფონის ნომერზე დაეკები, რომ შეუძლებელთ როგორც ხდება ხოლმე სამხედრო სამსახურში გაწევისთან დაკავშირებით და მე გადავადა ვიფიქრე და მივედი და რაღაცა ამაზე დავიწყე ფიქრი. ამავდროულად ჩემი თანატოლები, ჩემი მეგობრები, ამავდროულად ჩემს ну, кан калаш сейчас мне гавизарде, то да чем сиргли мацхоревлеби ყველა. Ну, მომივიდა მეც ეს ინფორმაცია, რომ არის ასეთი რაღაცა პოლიცია, ასე დავარქვევ, სექტა ერთი სიტყვით, რომელსაც ქვია გირჩი და ბიბლიური თავის როგორც წაგან ერმილენა დავითონ რაღაც მოგახსენა. მეც როგორც ასეთი ემიგრაციაში გასული ყოფი, ავდექი უცბად დაფასული. მივდექი, მოვდექი, დავხედე რაღაც რაღაცეებს, მოვიძიე ეს პროცესი, სად მდებარეობს ოფისი. ენტერადა კუთაიში ცხოვრობ. ავიდი თამარ მეფის ქუჩაზე, ივედი პირდაპირ ოფისში და ასეთ რაიმე ნახე, სადაც იყო ბიბლიოთეკა. თავისუფლება, ну, ეთისიფთა რა. იქადაგოს ეკლესიის სახელი. მოკლედ, ბევრი არის სალაპარაკო, ბევრი არის. აი ამ ფურცთან დაკავშირებით, მე მინდა რომ ნახე თუ შეიძლება ოფისში მივიდე. აი აქ რომ აწერია დავითის სილაგაძე და აქ თელიამბები, მე სამი მესაუბრებოდა ის პიროვნება. მე ის პიროვნება როგორც ალიკვალი მისი არ ვიცი სად და როგორ და საერთოდ ეპისკოპოსია თუ ხომ არის სულიერი რა ანგი ალბათ ხო ეგრე იქნება რაღაც ამბიონში იქნება რაღაცა ხო და ერთისი ანუ ერთისი მომავალი ხო და ერთ რაღაცა დავამატე ფერმილე რომ რასაც ამ გაცნობაში უბრალოდ ერთისი წით უბრალოდ 20 ლარზე მივიდა თემა რომ 20 ლარზე უნდა მოგვიგვარებია ეს ყველაფერი და მოვაწერდი თვითონ ამ ხელს და გადავადგენდა ჩვეულებრივად ეს რაღაცა პერიოდით მეც მე როცა დაბრუნდებოდი ისე რა სა სულიერი ცხოვრებიდან დაბრუნდებოდი დაბრუნდებოდი და მთელი ამბები ეს ასაცილოა მაგრამ ეს უდიდესი ამაა რომელიც და ჩვენს ახალგაზრდობაში რაღაცა ახალაგუმრებული ფიშკა რაღაცა ძალიან პოპულარული გახდა რომელიც თითქმის ახალგაზრდობის 60-50% ამ ამაში წევიანდებოდა ეს არის უბედობა ჩვენი არის მეცნებდეს მოკლედ ჩვენ ახალ ვიმყოფებით ორგანიზაციასთან ჩვენი ქვეყანა რომელიც ოკუპაციის პირობებში იმყოფება ეს ორგანიზაცია ქადაგებს დეზერტირობას ქადაგებს ნარკომანიას ქადაგებს ათას სხვა უბედურებებს რელიგიის შეცვლას მოკლედ მოვედით აქ დავაფიქსირეთ ზაბოტაჟის ეფექტი აუბარო აუბარო თუ ჩვენ არ გადავგვედოთ გამარჯობა მისი უწმინდესობა იცით კომპეტენტური პირი ვინმე ყავთ ოფისში
მისი უწმინდეს ეკლესია ჯაფარიძე თუა? პასტორია თქვენი მოსული თქვენი ეკლესიის აგერ. მრევლის წარმომადგენელია და უნდა რომ წარმომადგენელი. ხო, მრევლის წარმომადგენელი. რა ნიშნავს მრევლის წარმომადგენელი? ხო, არ ვიცი, ასახინდა. მე გაგესაუბრებ, რა გინდათ? ერთი წუთი გამოდი. მე ვარ შენ სახელი? სოტნა გოგერი. სოტნა გოგერი. მე ვარ ონშეტერანი. ემილი ნემსაძე. სტუდენტი. სასიამოვნო. მოკლედ. გასაგები. მოკლედ, თქვენი ორგანიზაცია ქადაგებს დეზერტირობას. შეერაღებულ ძალებს ერთი წუთი მაცამ მოვიდე. შეერაღებულ ძალებს სასაუბრო თუ მოხდი? სასაუბრო მოვედი, დიალოგზე მზად. მოკლედ ერთი წუთი. ახალგაზრდა ბიჭი ხარ, მე შენი ასეთი განვიგია ცოტა რაღაც გამკეთებს. ასე უნდა ახეცებს. თქვენი ორგანიზაცია ქადაგებს დეზერტირობას. სამხედრო სამსახურის თავის არიდებას. კი, როგორც წარმომადგენელი რელიგიური ორგანიზაცია. მათ შორის მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც იხსნის ჯარიდან მართლმადიდებლური ეკლესიას გააჩნიათ საქართველოში 2000 წლიანი ისტორია. თქვენ გადაჩნიათ 100 წლიანი ისტორია. თავისუფლებას გააჩნიათ საუკუნეების ისტორია. ჩვენ ვიყოფებით ოკუპაციის პირობებში. შენ ჩახტასაც თავისუფლებას დააცხრა. ამიტომ აი სადამ ერთი წუთი ჩაგაფის ნახე. დავამ მოვედი იმისთვის რომ ჩაგაფარ. ხო, არ გიყვირივა წნარად გასაუბრი. ერთი წუთი ახალგაზრდა ბიჭი ხარ. მოლოდოს თუმარი. ერთი კითხვა გაგზავნე. საოკუპაციო პირობებში ხო? საოკუპაციო პირობებში. თქვენ რო იყიდი ჩვენ ვომობთ იმ საოკუპაციოზე ხარ? საოკუპაციო პირობებში ხო? ანუ ჩვენ რო ახლა მოვაკეთეთ ეს შასოს საგანს. ეს თქვენ რასაც თავდაცვას ვარ. 8000 მღდელი ყავთ ბათუმში. 8000 12. ხო, 12. 12000 ხალხი, 12000 სასულიერო პირი მთელ პროტესტანტულ ეკლესიას აკავს ერთად ხალხს. მიესალმეთ ირაკლის ესიაში თქვენ მეგობარს. სალამ. ახალგაზრდები ხართ. შეცდომაში ხართ შეყვანილი. ერთი წუთი მოვედი აქ. ერთი კითხვა ასრული. ანუ თქვენ ხო აპროტესტებთ იმას რომ არ საოკუპაციო პირობებში ვართ? ესეთი რაღაც არ უნდა ხდეს. არ უნდა ხდეს. აი, ერთი პარტია. და შარვას არ უნდა იხდინეს კათოლიკეთი ოკუპაციის. ერთი პარტია, მითხარით რომელიც თავდაცვის ბიუჯეტის გაორმაგებას. ერთი პარტია, მითხარით თქვენ ან რომელიმე მითხარით ერთი პარტია, რომელიც ითხოვს თავდაცვის ბიუჯეტის გაორმაგებას. ერთმა მითხარით რომელიმე. და თქვენი პარტიის პროგრამა არ მაინტერესებს? იმიტომ რომ 220 მომისმენები ახალგაზრდა. ახალგაზრდა მე ვარ როგორც პარტიები წვია პოლიტიკას. აცერტი პოლიტიკური პარტია არ ითხოვს აუცერტი პოლიტიკური პარტია არ ითხოვს ახალგაზრდა რელიგიის შეცვლას. აცერტიაზე მელაპარაკები მეგეკითხები ვინ ითხოვს თავდაცვის ბიუჯეტის გაორმაგებას? აცერტი ნაკლებს ახალგაზრდა იგონია ხალხს შეყავა და ძილობა. ქვეყანა ვისანაობა? ერთი წუთი. ერთი წუთი. ერთი წუთი მომისმენთ, თუ მომისმენთ გაიგეთ. ანუ ნუ მიყვირი. ხო არ გიყვირივა, წნარა გეუნა, ლაპარაკი მაცალით. ლაპარაკი მაცალით რისთვის არ მოსულოთ? კი ბიჭებო, კი აბასაუბრები როგორც ომის ვეტერანი ამ ქვეყნის შვილი და მეცაც არ გიყვარო პატარა ბიჭი ხარ, ცხოვრება წინაგან ძალიან ბევრი რამ და ძალიან ბევრს ისწავლი კიდე. ერთ რაღაცას გეუბნი. დღეს ძალიან ცუდქო დღეშია შენი ქვეყანა. კი, კი, გადა. ამიტომ მომესალს. ერთი წუთი, ბიჭო, მაცალეთ ლაპარაკი რა ვიცი. კაცო, მოყვები ყველა ხო. მაცალეთ ერთი წუთი. შენი ჩენი ერთი მოსმენა იყო. არა, მე ვიყავი. აი, იგივე. და ისტორიის ფურცლები მე მგონი გადაგიშლიათ, ხო? და წარმოგიდგენთ, რომ ქართველი კაცი 4 მხრივ ხმალს იქნება. ეო, თავისინებ. ქართო კაცი. ცოტნე დადიანმა იცი რა მაგალითი მიჩა? იცი წაგიკითხია? ხო, ალკაზეთ ადამიანი. მიშკაზეთ ადამიანს ვერ მოგის. მაყურებს ფრენს. მიშკაზეთ გამახვის ხმება და ქვეყნის და ხო, ვინ? ვინეს ქონიათ? არა, ტრაკი შახტა, მოწინააღმდეგის რეფორმირება მოითხოვეს. ახალგაზრდა საზოგადოება შევისახე. ჯარის არის ადამიანი.
როცა ჩაიხდი ქართველი ერის სახელი დიასნია, არასორი. რას უნდა ნიშნავდეს მე? ხელში ავტომატი მეგონა და ომობდი და თქვენ ადეკიდა ჩაიხედა ჩემი ერის სახელი. ჩვენ ქართველები ვართ. კლავდე თავიონ წებს. ქართველები ვართ. დაკარებად ვაშკაცები ვართ. ქართველები ვართ. ჩიგარ. ქართველები ვართ. ქართველ ერზე მეტი ვაშკაცი ერი არ მეგულება დედამიწაზე. მიაჩიკა წამოდით ვიცი მიაწოდეთ ხორმა არ მაცადეთ არ გვანა ყაყანო და რაღაცას იმაშოთ მე თავი მომისმინეთ რატომ მომისმინეთ შვილებო რა არის ასე მოხდები თქვა დავაცადე რა ვიყვირი ვარ ალბათ 17 წლის სექტემბერი დადგენილი იყო გამოვიდა ესა და გაფარატინა ფუსოზე გამოვიდა რაღაცა რო და ვისაც არ ჭირდებოდა დავახვა და მე ხალხი ცხოვრობ ხო დაი დაი რა არის წარათა აი აიგრე რა საჭიროა არ მოსულა რა მეორე ასაკი სიცხინა გამოიდა აი ესა შევოგარდი გამოხედი თუ ყველა ყველა კიდე ვისაც და ჩვენც ის გამოვიცო კარგად დაი რაგი შემოდი ხალხი ყველა გაგი გარეთ რაგი და არაფერი ეს სექტემბერი ჯერ შეგნით არა ვარ შემოსული და გარეთ წავიდი მე გადავადების ხო მომივიდა ეს ინფორმაცია რომ ეს ვიდეო და გადავადების თემაზე უცხო გადავადება მიდიოდა მიმასალოს გირჩის ოფისში სადაც ქალაქუთაის თამამების რაღაცა ნომერში აღარავის ისე რა აი ამ ოფისში მე მივედი ეს ბიჭა მითხრას ეს 20 ლარი ჯდება ეს ყველაფერი რაღაც ტელეფონზე საუბრობდა და არ არაფერი არ გამასაუბრა იმასთან დაკავშირებით რომ მე აქ რაღაცა რელიგიას თემაში ხელს ვაწერ მე ჩემი რელიგიური წარსი პროტესტის არ მომე ჩემი რელიგიური წარსი მე ვამო ხო რა ეროვნების ვარ ადამიან ქართველი ჩემი რელიგიური წარსი მართლმადიდებლობა წავო არა უხსნია არა უხსნია ჩემ არა დაუდა დაუღე ჩემი სამა და კაცო ხალხად და ლაპარაკი იან გრიალებს და ლაპარაკები ადამიანო მე იმაზე გულა გასაზრებული მიცხამეს ხელი მოყერია ანუ რა გინდა თქვენ რა სხვა ხალხი აი გე რა შეთქო ვიბრუნე
აი მე მინდა ახლა ორი სიტყვა უთხრა, ორი სიტყვა უთხრა თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეს. დედა გაქმოსათყანავ ირაკლის ესიაშვილში. გამომფხიზე ახალგაზრდებო, სანამ დრო არის, სანამ დრო არის. აი ესენი, ესენი, ესენი ეწავია დეზერტირობას, დეზერტირობას, ნარკომანიას და პროსტიტუციას. ესა სირცხვილი, ეს უნდა იყოს აკრძალული და დამნაშავეები ციხეში. იგი რომ ხერხულა მოხდია. გამოგაციათ, ჯაფარა ბეგა მოწმე.